მოსკოვში რადიო სადგურ ეხო მოსკვის მთავარი რედაქტორის მოადგილესა და წამყვანზე ტატიანა ფელგენკაუერზე თავდასხმა მოხდა. რადიო სადგურის მთავარმა რედაქტორმა ალექსეი ვენედიქტოვმა თვიტერში დაწერა, რომ თავდამსხმელმა ჟურნალის დანა ხელის არეში ჩაარტყა. ბოროტმოქმედი დაკავებულია. ტატიანა ფელგენკაუერი კი საავადმყოფოშია გადაყვანილი. რუსული საინფორმაციო სააგენტოების ინფორმაციით ჟურნალისტის მდგომარეობა მძიმეა, თუმცა თავად ეხო მოსკვის წარმომადგენლებმა თქვეს, რომ მათი კოლეგის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. ერთ-ერთი წყაროს ინფორმაციით თავდამსხმელები, რომელთა ვინაობაც არ ხმაურდება, ორნი იყვნენ. მათ შენობის პირველ სართულზე დაცვის სამსახურის თანამშრომელთა წინააღმდეგ გაზის ბალონები გამოიყენეს და რედაქციისკენ გაიმართნენ. ეხო მოსკვის რედაქცია ახალ არბატზე ერთ-ერთ მაღლივ შენობაში, მე-14 სართულზეა განთავსებული. შენობის ვესტიბიულიდან რადიო სადგურის რედაქციის სართულამდე ლიფტი ასვლას და იქ დაცვის კიდევ ერთი პოსტის გავლას 3-5 წუთი სჭირდება. ამ გარემოების გათვალისწინებით ჟურნალისტის დაჭრის ფაქტი კიდევ უფრო ბევრ კითხვას აჩენს.